რუსთავში მესხიშვილის ქუჩაზე კორპუსების ენერგოეფექტური რეაბილიტაციის მეორე ეტაპი იწყება. პროექტი მოიცავს სამი შენობის თბო საიზოლაციო მასალით შეფუთვას, ფასადების განახლებას, აივნების დეკორატიული ელემენტების მოწყობას, კარ-ფანჯრების შეცვლასა და ერთ-ერთი კორპუსის საძირკველის გამაგრებას. დაგეგმილი არის 10, 11, 12 ნომერი კორპუსების რეაბილიტაცია, ენერგოეფექტური მასალით შეფუთვა. რა თქმა უნდა, 10 ნომერზე გათვალისწინებული არის გამაგრებითი სამუშაოები, რომელიც ექსპერტიზით დასკვნით იყო. შემდეგ მივიღეთ, რის შედეგადაც ჩვენ მივიღებთ ძალიან ლამაზ ახალ სამ ენერგოეფექტურ შენობას. მოხდება ამ ეტაპზე მესხიშვილის 10, 11 და 12 ნომერის შენობების რეაბილიტაცია. მოსახლეობის მხრიდან დიდი ხნის განმავლობაში იყო აღნიშნული მოთხოვნა. პროექტის ფარგლებში მოხდება შენობის ფასადის სრული რეაბილიტაცია. მოხარული ვართ, რომ რეაბილიტაცია ჩაუტარდება შენობას, რომელიც დაზიანებულია საკმაოდ. მოხარული ვიქნები თუ მალე დაიწყება სამუშაოები.